აბა როგორ ხარ, როგორია განწყობა და ეს ART-GENI რით გამოირჩევა წინა ART-GENI-ებისაგან? წლევანდელი ფესტივალი. მოგესალმებით ყველას. ჩუბი მაგას საქმეს აკეთებს ძმაო და ვფიქრობ, რომ ხალხს მოენათ ART-GENI, ა? მოკლედ ეხლა დღევანდელი დღე არის სუხიშვილების დღე და როგორც ყოველთვის, ანუ ყოველთვის მოლოდინის რეჟიმში ვარ ხოლმე, რომ სუხიშვილის კონცერტზე მოვიდე, ნიაზას კონცერტზე მოვიდე, ქათამაძის კონცერტზე, ფრანზე, ანუ ყველა ის განთქმული პიროვნებები, რომლებიც არიან ასამბლები და საინტერესო ფოლკ ჯგუფები, ყოველთვის ვესრები ხოლმე, იმიტომ რომ მოხარული ვარ აი ესეთ ღიაცის ქვეშ, როდესაც სტარტდება ფოლკლორული დღეები. და უშუალოდ საინტერესოც არის, რომ ხალხი რაც უფრო ერთობლივად არის დაინტერესებული ფოლკლორისთვის, მით უფრო გიხარია შენც და უფრო საინტერესოს ხდის. ანუ მოცეკვავე მომღერალი, მუსიკოსი, აი ყველაფერი შესაძლოა ამ სცენაზეც დაიბადოს რა, ის ნიჭი რა ნიჭის დაუშვათ, აი ზუსტად სხვადასხვა ქორეოგრაფია. ზუსტად ერთ-ერთი ნიშა ეს არის ამ ART-GENI-ის ფესტივალში. ხო რა, ზუსტად ეგ არის, ამოვდივ ერთად ვიკრიბებით ყველა და იმ ნიჭიერებას ვაცნობთ ხალხს, ანიჭიერი ადამიანის და ასამლე შეიძლება იყოს ის პიროვნება თუნდაც რა. მე მაგალითად ეხა ART-GENI-ზე ყოველთვის აი ხო გითხარი, ძალიან სიამოვნებს ამოსვლა. მიუხედავად იმისა, რომ დღესაც პანდემიაა, ხო? უკვე მართლმაგარი მონატრებულები ვართ ყველა და გვიხარია აქ ამოსვლა. ჩვენც უკვე ისე ვართ ხოლმე, აი როზი ვართ აქ, ზოგი დგას მაგალითად და ცეკვის მუღამში შედის რა. აი ზუსტად ესაა, რომ ხალხი ღიაცის ქვეშ, როდესაც გიყურებს დიდ მუღამს, დიდ ემოციებს, თვითონაც იტოვებს და შენს გადმოგცემს ამ ემოციებს, აი ემოციებითაც მერე მოცეკვავე თვითონ ცეკვავს რა. და მე მინდა ხა სუხიშვილებს უსურო წარმატება, შებერონ მაგრად ცეკვონ და ის მუხტი და რა სიძლიერე ყოველთვის გადმოსცემენ, დღეს დადონეს მუხტი და სიძლიერე. აა, წარმატებებს უსურვებ მაგათ. აბა, წარმატებები სუხიშვილებს.